ვიფიქრე რომ რა კარგი იქნება რომ იყოს ინტეგრირებული თეატრი და აი უცებ ვიფიქრე და მეორე დღესვე დავიწყე მოკლედ ეს ყველაფერი და ასე ბედნიერობთ ბუზსავი ტირებია ბუზები ტირებია მართალია რომ აქ კაც თავს მოჭრია და ესე ბავში არავში ავიდან მეც შეშინებული ვიყავი ნდობის ფაქტორი იყო ხო ალბათ პირველი იყო რაღაც და მაინც ცდილობდი მოკლე ტექსტებით და აი აქ ეხლა რა ვიცი ჩვეულებრივად არანაირად არ უმოკლებ არანაირად არ უზღუდავ არანაირად არ ვარჩევ ტიპიური განვითარების მქონეს ვთქვათ შეზღუდული შესაძლებლობების პირთან არიან აბსოლუტურად რა ვიცი თანაბარ მდგომარეობაში და მე მგონი გამოგვდის ხო ამას და პასუხისმგებლობას იგივენაირად იღებ დეკორაციაზე რეკვიზიტზე ზრუნვის დროს, თავის როლზე ზრუნვის დროს. ასე შემდეგ. როცების მოგონია, აი, აბა ის გააკეთე, დოინჯი გააკეთე და მოგცე. როცების მოგონია, აი. ძალიან ბევრს ნიშნავს პირველ რიგში ჩემი შვილისთვის, იმიტომ რომ ნამდვილად განვითარდა, გახსნილია ბევრად უფრო თამამი, იცის რას აკეთებს, მოწონს ეს საქმე და წინ გადადგმული ნაბიჯია მის განვითარებაში, ეს ერთი და მეორეც კიდე ხა ღირსების საკითხია ბოლოს და ბოლოს სცენაზე დგას და რომ მთავარ როლებს ასრულებს და თან დაანგრია ის მითი, რომ დაუნის სინდრომის მქონე ადამიანს სამსიტყვიანი ტექსტებს იმახსოვრებს იმ ხელას და ძალიან იოლად იმახსოვრებს, როცა როლშია შესული. ნაკირავებია ამ თანხას ისევ ჩვენით ვიხდით 500 ლარს თვეში, მაგრამ რეალურად 500 ლარზეც არ არის 40 კვადრატში, ანუ ამდენი ადამიანი უბრალოდ რეპეტიცია შეუძლებელია, მაგრამ არ ვამბობ, შეუძლებელია ვახერხებ თუ გავწ სპექტაკლებს და მაინც მადლობა ღმერთს, რომ ეს მაინც გვაქვს ჯერჯერობით.